მოგესალ მე დადგა კვირა დღეს აღამოს 10:00 ნახევარი მე გახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვიქცე ყველა ეს ადამიანი ვინც ჩვენს მოკითხვას საჭიროებს ვისაც დღევანდელი დღე გიხარიათ ვინც ხართ ის ადამიანები ჩვენი მსმენელი ვინც მარტოობას აღინახართ ბევრი ადამიანი ბედნიერება და სიხარული მინდა გისურვოთ უცხოეთში მყოფებს პატიმრებს და რა ვიცი დღეს ყავს არაჩვეულებრივი სტუმარი ჩვენი მეუფე რომელიც აი მე არ ვიცი ესე თუ რამე გამიხარდებოდა ამ ბოლოყაც კიდე არ მეგონა და მეუფე მიქაელი მოვწანდა ჩვენთან რომელიც აი არსად არ დადის ხოლმე და იმდენი თხოვე ბოლოს იმდენი თხოვე რომ ნახარ ეს ყელი გამიწიწდა თხოვნისგან შემდეგ დაგლოცეთ მეუფე თუ შეიძლება დაგვიცოთ ქრისტიანს და ეშმაჟთა თასდგა მე უფრო დიდი მადლობა ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენი მომზანება და ვიცი რომ რაღაცა ხათრი არ გაგვიტეხეთ და მომზანდი და ამისაც უღმეს მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ და მე უფრო თუ შეიძლება დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე მინდა თქვენ ეპარქიაზე ვისაუბროთ ვისაუბროთ იმაზე თუ ადამიანები ერთმანეთს როგორ უნდა მოუფთხილდეთ როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა საერთოდ რომ შემდეგ სანანებელი არ გავხდეს ის ყველაფერი იმიტომ რომ ჩვენ აუცილებლად დაგვიდგება ის ერთი დღე როცა ჩვენ რაღაცაზე აუცილებლად ვინანებთ თუ შეიძლება აი როგორ უნდა ვიცხოვროთ რომ ესე ლამაზად მივყვეთ ისე კოხდათ როგორც ღმერთს უხარია და ღმერთის რო გავახაროთ და ადამიანიც აი მის შეთავსება ცოტა ვერ შევძელით ჩვენ და თუ შეიძლება როგორც საპირველია ჩვენ მადლობთ ღმერთს რომ ვართ ქართველები, ვართ ქართველი მართლმადიდებელი ქრისტიანები და დავიბადეთ და ვიზრდებით საქართველოში. ამის ძალიან ბევრი პირობა შემიძლია ჩამოთვალო. თუნდაც იმიტომ, რომ მაცხოვრის კვართი საქართველოში ბრძანდება, დედაღვთისმშობლის კვართი საქართველოში ბრძანდება. ხელთუქმნელი ხატი როგორც მაცხოვრის, ესე დედაღვთისმშობლის, წმინდა ილია თესლბიტელის ხალენი და უამრავი სიწმინდე, უამრავი წმინდა მოწამე და საერთოდ საქართველო არის როგორც კაცის სახელი და გვარი ერთმანეთისაგან არის განუყოფელი, ისე არის ქართველი ქრისტიანი ერთმანეთისაგან განუყოფელი. აი ესეთი ტრადიციებისა და ესეთი ძლიერი მართლმორწმუნე ქვეყნის შვილი როგორი უნდა იყოს? საუბარი ალბათ ძალიან შორს აღგვიყვანდა. ცირად შეიძლება შევეხოთ რომ და ძირითადად შეიძლება რას საკურველია? ეს არის ჩვენი ბედნიერება. ჩვენ ნებისმიერ 100 წლეულში რო გადავხედოთ ისტორიას, ზოგიერთ 100 წლეულში ერთი ადამიანი იბადება სხვადასხვა ქვეყანაში განსაკუთრებულად ესეთ გამოჩენილი და ჩვენს ქვეყანაში ათასობით იმადება ეგეთი. აი მაგალითად მე-21 საუკუნის უდიდესი პიროვნება გახლავთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმიდესი და უნედარეს ილია მეორე. ამას რო ჩვენ ვასახელებთ და ამას რო ჩვენ განვიცდით და ეს რო ჩვენ გვიხარია, ეს ერთი საკითხია. არა მარტო ჩვენ, არამედ მსოფლიოს ღირსეული და ნაღები საზოგადოება პატრიარქს აღიარებს როგორც განსაკუთრებულ პიროვნებას, განსაკუთრებულ მორწმუნეს, განსაკუთრებულ ადამიანს, განსაკუთრებულ ბერს, სითბოსა და სიყვარულის მღაღადებელსა და გამცემს. და ნებისმიერი ადამიანისათვის პატრიარქი არის გულშემატკივარი. ამიტომ თითოეული ჩვენთაგანი ყოველთვის უნდა ხედავდეთ, აი როგორც სახარებაში წერია, ვისაც ასხენ თვალები უნდა იხილონ და დაინახონ და ვისაც ასხენ ყურები მათ უნდა ისვინონ. აბა რა არის სხვა? ეხლა თუ მაცხოვარი მობძანდა და ვერ შეიცანი, დაღუპულია შენი საქმე. იმიტომ რომ მაცხოვარი ხო მარტო ჩემთვის და თქვენთვის არ მოსვლა, მაცხოვარი ხო კაცობრიობისთვის მობძანდა. და მე თუ ვიცანი მაცხოვარი მადლობა ღმერთს, ეს ჩემი ბრალობით კი არა, ისევ ღმერთის წყალობით მოხდა ეს და თუ ღმერთს მე ამაში დაუჯერე და მაცხოვარი ვიცანი და შევიცანი, ბედნიერი ვარ და ბედნიერია ყველა ეს ადამიანი, ვინც მაცხოვარი შეიცნო და შეიცნობს. ღმერთი გადამრჩენელი, ღმერთი სიყვარულისა, რომელიც გვიმზადებს სათესასუფეველს და მარადეულ სიცოცხლეს. ეხლა აღდგომის დღეები მიმდინარეობს და ჩვენ ვზეიმობთ ყველა დღეს და ყველა კვირიაკეს მაცხოვრიდან აღდგომის, მაცხოვრის აღდგომიდან.
რაც შეეხება ჩვენს ეპარქიას, ჩვენი ეპარქია, მე ვარ მადლობელი ღვთისა, რომელთა მარგუნა თიანეთი და ფშავხევ სურათი. არაჩვეულებრივი რელიეფით, არაჩვეულებრივი ბუნებით, არაჩვეულებრივი ხალხით. აი უწმინდეს მა რამოდენიმე დღის წინ ბძანა ჩვენ მის უწმინდესობასთან ვიღავთ ჩასულები თემბრის ბოლოს. არაჩვეულებრივი სიტყვები თქვა და დაგვარიგა რომ მთა ბევრს არ ლაპარაკობს. მთა ბევრს აკეთებს. ეს იმას ნიშნავს რომ საქმის კეთებას საუბარი არ ჭირდება. აი გაკეთებული საქმე ისაუბრებს თვითონ. ამიტომ იქ მყოფი ხალხი რთული რეგიონია იმ გაგებით რომ შეიძლება ცოტა ესეთი მეჩხერი დასახლება არის და ყველასთან მიხვიდე და ყველასთან ასე ვთქვათ მიაწვდიო შენი ხმა ადვილი არ არის თუმცა შესაძლებელია და ჩვენ ამას ვაკეთებთ. ძალიან გულსატკენია რომ ადამიანები წამოსულია იქიდან და ზოგი საზოგადოებრივ არის ზოგი ბარშია მაგრამ ჟამთასიავემ ქმნა ყოველივე ეს. თუმცა ახალგაზრდები ძალიან ბევრს ვიცნობ, ვინც ფიქრობს და ვინც მოწადინებულია, რომ დაუმორდეს მამა-პაპისეულ ადგილებს და მათში სიტყვის თქმა, აი რო იტყვიან, ყველაფერს გააკეთება, თავი შეწირონ და მაინც გააკეთებენ. აი სიტყვა ფასი აქვს მათში. ფასი არის. აი ეს არ არის გაუბრალოებული, აი ვთქვათ, მარტო საუბარი, საუბარი, საუბარი და საქმის არ კეთება, ეგრე არ არის. და ჩვენც აი მისი უწმინდესობის ლოცვა გურთხევით, მე რო დავინიშნე იქ საკათედრო ტაძარი ავაშენეთ პატრიარქის ლოცვა გურთხევით, აი მცირე დიდარჩა გარედან შემოსვა, კანკელი რომელიც ალბათ ერთ თვე ნახევარში ორთვეში იქნება. და სხვათა შორის ჩამოდიან ფშავიდან ხევსურეთიდან და ესრებიან იქ დღეს თითქმის სავსეიღო ტაძარი. ასევე ერთო თიანეთში წირვები მიმდინარეობს შაბათ-კვირას ტაძრებში, შატილში, ფშავში, პარისახოში, მაღაროსკარში, ჩარგალში. ამით თუ იყო ცოტა ღარიბი, თანდათან ძლიერდება და მდიდრდება ეს კუთხე ამით, რომ რამოდენიმე სასულიერო პირი ვაკურთხეთ და ძალიან ბევრი შეიძლება ვაკურთხოთ, რომ იმ ადამიანთან მისვლა უფრო ახლოს იყოს, უფრო ადამიანთან ჩვენი ეკლესიიდან უკვე იმ სოფელში ახლოს ვიყოთ და თქვათ, შორი გადაადგილებები აღარ დაგვჭირდეს. თუმცა მაგასაც არ ვერიდებით, თუ საჭირო იქნება კილომეტრისაც გავვლით ფეხით და უფრო მეც გავაკეთებთ. არაჩვეულებრივი თვალი ხალხია მოსიყვარული. ბევრი არაფერი გააჩნიათ მე მატერიალური მაგხედულობაში, მაგრამ შემოწირულობა და ესეთ რაღაცები შეზების და გვარად ვყავართ. თავარია ისინი არიან სულით დიდრები. აი ვერ გაული გვერდით, აი რომ მიდიხარ და შეგხვდება, აუცილებლად მოგაქცევს ყურადღებას, აუცილებლად მიაქცევ ყურადღებას. ცდილობენ რომ აი რით დაგეხმარო, რით დაგიდგენ გვერდში. რაღაცეები რასაკვირველია, ცოტა ეს პერიოდი სარწმუნოება რომ ცოტა მიძინებული იყო და სამდელო პირები რომ გადასახლებული იყო და შემცირებული იყო და დახვრეტილი იყო წლების განმავლობაში. ეს რასაკვირველია, მთას მეტად შეეხო, იმიტომ რომ ქალაქში მაინც სადღაც ეკლესია გახსნილი იყო და ასე თუ ისე მაგალ ქუთაისში ერთი ეკლესიაც რო ყოფილიყო, ეს ადამიანი მივიდოდა იქ. თბილისში ორი ან ხუთი ეკლესია რო ყოფილიყო, ეს ადამიანი მივიდოდა იქ და მთას ეს მოაკლდა და რაღაცნაირად ამით მთა ცოტა შეწუხდა, მაგრამ პატრიარქის უძლიერესი, აი საოცარი ლოცვის ძალითა და მადლით რა არ გაკეთებულა და რა არ გაკეთდება. აი ზოგჯერ გგონი არ ფიქრი მქონია, ესე ვთქვათ, გონებაში, რომ ეხლა ეს გამოვა ეს საქმე. და შემდეგ, აი რაღაც გასულა ერთი კვირა, ორი კვირა და ეს საქმე რომ გამოდის, როცა რაღაცაც კი პატრიარქი გაგურთხევს, გიხარია კიდეს და შენ თავში გცხვენია, რომ ამაში ეჭვი როგორ შეიტანე, როცა ესეთი პიროვნება ღვთის, ასე ვთქვათ, პატრიარქის აუწყებს უფალი და უფალი გვაუწყებს
პატრიარქით ჩვენ და ჩვენიდან სამდელოებას თუ სხვადასხვა სასულიერო დას თუ ადამიანებს. ეს არის ჩვენთვის განსაკუთრებული მომენტი, ფორმა და აი რაღაც ფიქრობთ რომ ჩვენი მხარე თიანეთ და ფშავხევსურეთი უფრო აღორძინდება და გაძლიერდება და დაბრუნდება ბევრი ახალგაზრდა თავის მამაპაპისეულ ადგილზე და თა ისევ აგუგუნდება, რასაც ქვია რა. დიახ და მე უფრო თუ გვიწევს ეს ჩვენ, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენ შევხედეთ, რომ ახლა რეგიონმა ძალიან დიდი როლი ითამაშა, ახლა თუნდაც აი ბოლო დროის მოვლენებიდან გამომდინარე ადამიანის ცხოვრებაში და უკვე რეგიონისაკენ გაიხედა, იმ ადამიანმაც კი გაიხედა, რომელსაც წლები არ გაუხედავს. უცხოეთშიც დიდი როლი ითამაშა საქართველომ, რომ ის ადამიანები წასულნი იყვნენ ცხოვრებაში, ალბათ ჩამოსვლაც არ უნდა და ნატროვდნენ, რომ სიტყვაზე რაღაცა მოხვედრილი იყვნენ იმ ადგილას, რომ საქართველოში დაბრუნებულიყვნენ ისე და ძალიან ბევრი დაბრუნდა. რასთან გვაქვს აქ საქმე და მახსენდება უწმინდესი ქადაგებიდან ის მეორით მოსვლასთან დაკავშირებით და უწმინდესი მოწოდებება მახსენდება პირველ რიგში, რაც სულ რო ამბობდა რომ უცხოეთში მყოფ ქართველო დაბრუნდით, იცოდეთ მე სანანებელი არ გაგიხდეთ და მოუვიდეს უნდა ის დრო რო თქვენ აქ დაბრუნდეთ აქეთკენ. ანუ აი რასთან გვაქვს საქმე? გვაქვს იმასთან საქმე რომ სიტყვაზე უწმინდესი ხედავს იმას რომ შემდეგ ეს ყველა ადამიანი დაბრუნდება და გაივსება და გადაივსება, იმიტომ რომ თუ თქვენ ახლა ვიცი რომ დღესაც იქ იყავით, ბრძანდებოდი და თუ შეატყეთ რაოდენობით ადამიანები უფრო მეტნი იყვნენ, ხო? ეხლა აი უხდებიან თუ არა თან აი ეს ადამიანები შემდეგ ამ რეგიონს. აი გიორგი, ყველაზე რთული არის ადამიანი რომელიც არ არის სარწმუნოებაში იმას დაანახო. იმიტომ რომ მე მრწამს ნიშნავს რომ უხილავი უნდა დაიჯერო. აი უხილავს რომ დაიჯერებ, ანუ ღმერთს ღმერთი გაგიხსნის გონებას, აგიხელს იმ სულიერ თვალს და დაგანახებს იმას, რასაც ვერ ხედავ თქვათ ჩვეულებრივად. ჩვეულებრივად ხო ყველა ხედავს. ეს ზედაპირულად რო რასაკვირველია, ან ლოგიკური, არის ზელოგიკური, ანუ სულიერი, არის მშვიდური, არის სულიერი. როცა ადამიანი ბერად იხკვეცება, ამას მამებს და მამებს ეძახიან მესამე შობას. პირველი გახლავთ ხორცის შობა, მეორე გახლავთ ნათლობის, მესამე ბერობა. ეს არის სულიერი. და ანალოგიურად შენ უკვე სულიერებაში რო გადადიხარ და მიაქცევ ამ ყველაფერს ყურადღებას, სულიერი გაგეხსნება. და რაც არა ჩანს და რასაც ვერ ხედავ ჩვეულებრივად, იმას სულიერებაში ხედავ. და ადამიანი რო აღიკვეცება ბერად, ის გადადის ანგელოზებრივ სქემაში. ესე იგი მიწაზე ყოფი ანგელოზი, ესე ქვია. შედარებითი ფორმა. და ვისი სახელიც გეწოდება, აი წმინდანის სახელი გეწოდება, მაგალითად მე მთავარანგელოზ მიქაელის სახელი ქვია. თქვათ მამა ნეოფიტეს, წმინდა ნეოფიტე ურბნელის. მისი უწმინდესობა არის ილია თესბიტელი წინასარმეტყველი. ერთ-ერთი უძლიერესი წინასარმეტყველია. და შემთხვევით არ არის რომ პატრიარქს წმინდა ილია თესბიტელი ფარველობს წინასარმეტყველი. უწმინდესი შემთხვევით არაფერს არ ეტყვის. მე აი 86-87 წლიდან მაქვს მის უწმინდესობასთან ურთიერთობა. ჩემი ძველი ესეთი სამეგობრო ახალგაზრდები ვიყავით და რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჩვენ გვიყარდა შობას, აღდგომას და სხვადასხვა პერიოდში ეკლესიაში სიარული ერის ხალხი ვიყავით. ორშაბათის პარაკლისი, სამშაბათის პარაკლისი, შაბათი კვირის ლოცვა წირვები, ერის დალოცვა, წმინდანის ბავშვების დალოცვა ჰქონდა უწმინდეს აი სიონის საკათედრო ტაძარში, ჯერ სამების ეკლესია აშენებული არ იყო და ძველი საპატრიარქო სიონის ეზოში იყო. და აი ზუსტად აქედან გამომდინარე, ჩვენ მე მქონდა უწვიდეს ან გარკვეული ურთიერთობა, რასაკვირველია ძალიან ახლო არა, მაგრამ თანდათან უახლოვდებოდი. აი ქედან მოყოლებული ნებისმიერი გადადგული ნაბიჯი, ნებისმიერი რჩევა დარიგება. ზოგჯერ პატრიარქი როცა დუმს, მაშინაც ქადაგებს. ყოფილა შემთხვევა, რომ დამისვია შეკითხვა და პატრიარქს არ უპასუხია. იმიტომ კი არა, რომ არ მიპასუხა, რომ მას უნდა, რომ ესე ვთქვათ, მეც მიმეღო მონაწილეობა ლოცვაში და თითმეც დამენახა პატრიარქის აი ამ ქადაგებით. აი
დუმარება ოქროა, ეს ვიღაცას არ ეგონოსო, მაინც და მაინც საჭიროა გამოხვიდე და თქვა ყველაფერი და ისაუბრო ყველაფერი. ეს ბევრს არაფერს არ ნიშნავს. თავარია შენ როგორ ახარ უფალთან და უფალი როგორ არის შენთან. შენ როგორ ღებულობ პასტორე, უფალი შენ ყოველთვის გიღებულობს. ამიტომ პატრიარქი სულ აი ამ ხელა გამოცდილებით წარმოიდგინეთ ეხლა რომელ წლებშია მისი უწმინდესობა დაბადებული და რა ქარცეცხლი და რა რეები აქ გამოვლილი. ბევრი ტკივილი, ბევრი ცრემლი, ბევრი გაჭება, მაგრამ ამ დროს დიდი გამოცდილება. და უგდებს უფალს ყურს და უფალის მეშვეობით დგავს ნაბიჯებს. ამიტომაც არის რომ უწმინდესი ესე ადვილად სასაუბრო პიროვნება არ არის. უწმინდეს ჩვენ რასაც ვხედავთ, იმის სიკით ბევრად მეტია. და მისი უწმინდესობა რომ გვეტყვის ჩვენ, აი ეს არ გააკეთო. ის ხომ ყოლა წინა საება ღმერთმა დააბძანა იმ ტახტრევანზე, რომელ ტახტრევანზედაც 42 წელს განმავლობაში ბძანდება. ეს უბრალო საქმე. რას ბძანებთ? ეს როგორ გეკადრებთ? ეს არის ესე იგი აი ერთ-ერთი საოცრება, საოცრებათა შორის. და პატრიარქი აი ამ დიდი გამოცდილებით, აი ამ ღმერთის მორჩილებით და წმინდა ილია თესბიტელის, წმინდა ილია წინასწარმეტყველის მეშვეობით რომ გეტყვის და შენ არ გაიგონებ, ეს რა შეიძლება ჩაიწეროს? მე ვფიქრობ უგნორებაში. გონიერი კაცი მის არც ერთ სიტყვას არ გაუშვებს ხელიდან. და რახან უწმინდესი გამობრძანდა და თქვა რომ აი ეს საშიშროება ან ეს შეიძლება შეგვემთხვას. ან თქვა ფრთხილად ვიყოთ ჟამიას მეორედ მოსვლისა. ის პატრიარქია, ჯერ ეს უნდა აღვიქვათ რომ ის პატრიარქია და თუ კი ვინმეს ღმერთი რამეს ამცნობს, პატრიარქით ამცნობს. პატრიარქს არასოს არაფერი, არავისთვის კარები არ დაუკეტია. უბრალო ადამიანისაც არ დაუკეტია კარები. ეხლა შეიძლება რაღაც გარკვეული წლები გავიდა და ესეთი დრო და საშუალება არ არის, თორემ მე მახსოვს საპატრიარქოში, თვითონ საპატრიარქოში იმდენი უცნობი ადამიანი შემხვედრია. იმდენი უცნობი ისეთი ადამიანები, ნუ აი გაოცებული ვარ და პატრიარქი სულ ღებულობდა, ღებულობდა და აი მოწალების სულ გააკეთა კარის ეკლესიაში. რამდენი ათასობით ადამიანი დააბურა და ეხა არ მინდა მარტო ამაზე საუბარი, ცოტა უხერხულია. მე არ მინდა თემას გადავხვიო. მეორე თმოსვლის შესახებ პატრიარქმა რო გაგვაფრთხილა, ჩვენც ვფრთხილობთ, მე უფები ვფრთხილობ ჩვენ. იმიტომ რომ ის ისე არაფერს არ იყო. რა საკურველია, ამიტომ რახან ბძანა, ესე იგი რაღაც უნდა გავითვალისწინოთ. ჩვენ არ ვიძახით და ვერან ვერიტყვისო ხვალდილით იქნება ეს თუ ზეგდილით, მაგრამ ფრთხილად რომ უნდა ვიყოთ და ჩვენ რომ უნდა ველოდოთ, ეს ორჯერ ორი ოთხი, ეს აუცილებელია რა. ეხლა ნიშნები თუ შეიძლება მე უფე ძალიან ბევრი ნიშანი. ერთი დიახ, აი რამოდენიმე ესეთი რა. Ну, ეხლა რა სახარებაში წერია? სახარებაში წერია მამაშვილის მკვლელობელი მიწისძვრანი. ეხლა ეს ნებისმიერი ადამიანი იტყვის ამას, ეს ხო ხდებოდა ყოველთვის, ეს ხო ხდებოდა? კი, ხდებოდა. მაგრამ ერთჩვენი დღეს აღარ მოხდება, ერთჩვენი დღეს უკვე თვითონ უფალი მომზადდება. ჩვენ ზუსტად ეგ არის ნიშანი, რომ არავინ არ იცის, არც ძებ და არავინ, არც მიდან არავინ მამას ეციერება, ხო? მაგრამ ეს ბოლო პერიოდი რაღაც გავს განსაცდელმა მთელი მსოფლიო როგორ გააჩერა. გაჩერდა ყველა. შიში წამოვიდა. ვინც არ არის სარწმუნოებაში, ის ცდილობს ადამიანების მიმართ ცუდი გააკეთოს. ვინც სარწმუნოებაში, ის ცდილობს რაც შეიძლება ბევრი ადამიანი გადარჩეს. და უწმინდესი რომ ბძანებს, აი მოვამზადოთ ხალხი მეორედ მოსვლის წინ. ჩვენ ყველას ვამზადებთ. რა ეს რა მომზადება? ჩვენ დღესაც ვიქადაგეთ. თუ კი ვინმე არის უზიარებელი, დიდი პატარა მოხუცებული ყრმა ბავშვი, დღეს ჩვენ ვიქადაგეთ რომ მობრძანდნენ ყველანი ეკლესიაში და ჩააბარონ აღსარებო და ეზიარონ. და ეს აი როგორც ხშირად ვიყარ სამ სიტყვების განმეორება, აი როგორც ხორცელად გვჭირდება ჩვენ თავის მოწესრიგება და სისუფთავე,
ესე ჭირდება სულს. ეხლა 40 და 80 წელი რო ადამიანი არის უზიარებელი, 40 და 80 წელი რომ არ დაიბანო, რა მოუახორც, ხო? აი ესე არის სული. და რახან ეხლა არა ჩანს, იმიტომ რო გამოჩდება გვიანი იქნება. ამას ხო ყველა წმინდა მამა გვეუბნება, ესო ჩვენი მოგონილი არ არის. ეს ხო ეკლესიის სწავლება. ამას ხო პირდაპირ უფალი ბრძანებს. მიიღეთ და სჭამეთ ესეას ხორცით, შემით თქვენთვის განტეხილი მისატებები და ცოტა სუთამის გაყოლეთ ესეას. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ამით გადარჩებით. უფალი ბრძანებს თვითონ. ეს არის მომზადება. იმიტომ თქვა მისა უწინდესობა და ბრძანა, რომ სულიერად გამწინდება. საქართველოს გამწინდება ეს არა რომ მილიონები გქონდეს ყველას ჩვენ. ასაგურულია ცუდი მაგაში არა და დოლა და ბარაკა გქონდეს. არც არავინ არ თაკინოს მაგას, მაგრამ უპირატესი არ არის, უპირატესი არის სულიერება და სული გქონდეს წესრიგში, რათა ადამიანი რო გარდაიცვალოს, სული წავიდეს ღმერთთან, სუბუქად და განწმენდილი. ეს არის მეორედ მოსვლისთვის მომზადება, რომ აღარ გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს, აღარ გუში და გუში წინ რასაც შედარებით ვაშავებდით იმისათვის შედარებით თავი შევიკავოთ. მეცადოთ რომ მეტი ლოცვა და მეტი მარხვა რომ ბოროტი ძალები ამით განიდევნდებით და ყველასთვის კარგია. მე რო კარგად ვიქნები ძლიერად ვიქნები თქვენს კარგად იქნები, თქვენ რო კარგად იქნები თქვენი ოჯახის წევრებიც კარგად იქნება. ძალიან დიდი მადლობა მეუფე და ეს როგორ უნდა გაითავისოს ადამიანმა, იმიტომ რომ ჩვენ როგორ ვართ ისიც მეუფე დაყოფილნი, რომ მე ვიყო კარგად და დანარჩენი, მე რაში მაინც ეხა შეეტყო კიდევაც სიტუაციიდან გამომდინარე ბოლოს, აი ეხლა ძალიან ცუდი სიტუაცია იყო ის, რომ რიგები იყო და ხალხი იმდენს ყიდულობდა, რომ შემდეგ მის შემდეგს არ ხვდებოდა პროდუქტი და ასე შემდეგ და ანუ ეშმაკმაც დაყავი და იბატონეო, ხო, როგორც დაგყობს, ისე ბატონობს ხოლმე, ხო? ხო და აი ამ შემთხვევაში ეს ჩვენ როგორ უნდა გავითავისოთ? აი ვერ გააგებინებ ხა იმ ადამიანს, რომ სიტყვაზე ეკლესია რო იქნება კარგად, აი სიტყვაზე მეუფე მიქაელი რო იქნება კარგად, აი ხა როზის რომელიღაცა მსმენელი, ხო? ის ადამიანი ამით როგორ იქნება კარგად? ხო ხვდებით, აი ეს როგორ უნდა გავითავისოთ, იმიტომ რომ აი ამდენი ცოდნას თითქოს არ არის, რომ სიტყვაზე ადამიანმა რაღაც ხმა ისმის ჩემი და კადრი არა მე მგონი და იქნებ იქითკენ. აი როგორ უნდა გავითავისოთ მეუფე ის, რომ სიტყვაზე როცა ადამიანი არის კარგად, ვიღაცა მეც ამით ვარ კარგად. აი ეს აი ამ ეგოისტ ადამიანს, 20-20 წლის ადამიანს ვერანაირად ვერ გააგებინა ვერავინ. რომ აი სიტყვაზე ვიღაცა რომ არშია ვიღაცას, მე ამით სახში შეიძლება ვიყო ბედნიერი. აი ეს როგორ უნდა გავითავისოთ თქვენ წეღა რო ახსენეთ, ხო? იმიტომ რომ ეს პირდაპირ ეხება ეკლესიას, ეხლა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ადამიანი აღცენია ცდილობს, რომ თავისი მიზეზები რო გამართლოს ეკლესიას ებძვიან, ჟურნალისტებიდან მოყოლებული ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც არ არის ეკლესიური და ზოგი ვითომ ეკლესიურიც ებძვის. ჭყალებში ის ეკლესიურად არ იწოდება, მაგრამ სიტყვაზე. აი ამ შემთხვევაში მეუფე როგორ უნდა გაიგოს იმარო, აი თქვენ რო იქნებით კარგად, მისი კარგად ყოფნა პირდაპირ როგორც მძივი, ისე არის დამოკიდებული სხვაზე. მასზე. დიახ, მასზე, თუნდაც მის შვილზე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეხა აი ფაქტია, რომ პატრიარქის კარგად ყოფნით, აი რამდენი საუკუნეც კიდე გვეყოლება პატრიარქი ღმერთო და ის ადამიანები, ვინც რუნავენ საქართველოსათვის, მით უფრო მეტ ხანს ვიქნებით კარგად. აი ამას ვერ გააგებინებ, ვერავის, აი სიტყვას დილას პატრიარქს ანთელი და უნდა დაუნდო, იმიტომ რომ ის რო არის ჩვენთან, ნათხოვარი ღვთისგან, მართლა ღმერთმა რო გათხოვა, ეს არის ჩვენი კარგად ყოფნის იმ დღის გარანტი. გიორგი, დიახ, უფალმა ჩვენ დაგვიტოვა თავისუფალი ნება. აი ეს თავისუფალი ნება პირველ რიგში უნდა მივაპყროთ ღვთისაკენ. და ღმერთი ჩვენ გაგვიხსნის გონებას და აღძრავს ჩვენში იმ სულიერ ძალას და იმ სულიერ მადლს, რომ ჩვენ ნაბიჯები გადავდგათ ღვთისაკენ. აი ბიბლიაში წერია ესეთი სიტყვები: მე ვარ ღმერთი აბრაამისა, ისააკისა და იაკობისა. იქ არ წერია მე ვარ ყველას ღმერთი. რა გაგებით? ღმერთი ყველასთვის ღმერთია, მაგრამ აი როგორც ახალ აღთქმაში, შენი დები და ძმები, ჩემი დები და ძმები ისინი არიან, ვინც ჩემს სიტყვებს ისმენენ. ესე იგი, ვინც ემორჩილება უფალს, ის ხდება აბსოლუტური თავისუფალი. ის ხდება აბსოლუტურად ძლიერი. მას შეუძლია არა მარტო საკუთარი თავი, არამედ მის სირგული მყოფი გადაარჩინოს. მაგრამ
ხელს რომ გამოგიწოდებ, აი შენ თუ არ გამომიწოდებ ხელს, შეიძლება დაიჭო. ხომ არ თალია რა? აზვირთებული მდინარე მოდის და იქ ხარ, თქვა ადამიანი, მეთო ჯვარი დაგწეროს ყველას. ხელი გაუწოდე და არ გამომიწოდე, ხო დაიღუპება. აი ესე არის თავისუფალი ნება, რაც არის დამოკიდებული ადამიანზე, თუ იმ თავისუფალ ნებას არ დაუთმოს უფალს, რასაკვირველია, ადამიანი მაგაზე უარესი შეიძლება იყოს და მაგაზე შეიძლება უარესი გახდეს. ბოროტი ძალებიო, ერთწინა მამასაკი ნათქვამი, ბოლო ჟამისთვის ადამიანები ისეთ რაღაცებს გააკეთებენ, შეიძლება ჩვენც კი გაგვიკვირდესო რა. ესე იგი, მთელი აი წარმოიდგინეთ, რაც კაცობრიობა გაჩნდა. აი რა არ გააკეთა ადამიანმა, თითქოს კოსმოსში გაფრინდა, ათასნაირ ცივილიზაციებს მიაღწია, აგერ ტელეფონით ავდგებით ამერიკაში დავრეკავთ, ავსტრალიაში დავრეკავთ და როგორ ართობს გონებას, ესე იგი ამ ქვეყნიურობა, რომ თავი დაავიწყოს ადამიანს. ტელეფონიც უნდა ქონდეს, კომპიუტერიც უნდა ქონდეს, ენებიც უნდა იცოდე, არც უნდა ჩამორჩე ცხოვრებას, განათლებაც უნდა მიიღო, მაგრამ თუ ეს ყველაფერი ღმერთს არ ეკუთვნის და ღვთისაგან არ იღებ ამ სარჩოს, ფუჭია. რამდენი ადამიანი დაბადებულა და გარდაცვლა, რომელსაც ჩვენ საერთოდ არ ვიცნობთ, მაგრამ ქეთევან წამებულს ვიცნობთ. 6000 ბერ გარეჯას ვიცნობთ. ესე იგი, აი არ უნდა იქ უფალს აქ თავის მცნებებში, აი თქვენ რომ ძალიან წერა რომ წავიდა და 10 ცალი იყიდა რაღაცა და გვერდით ყობს არ დაუტოვა. ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ის ადამიანი თუ გამწარდა, შეიძლება იქ დიდი კონფლიქტი მოხდეს და შენ 10 მეკავ ჩვენი სავალალო ხო? ეს არ შეიძლება. შენ და იფიქრო. რასაკვირველია, შენს გვერდით და შენს უკან ყოფსაც უნდა იფიქრო და მე ღმერთ იფიქრებ შენზე. შენ თუ ამას გააკეთებ, შენ მსგავსები უფალს, შენ სიკეთეს რომ ჩადიხარ, შენ მაცხოვარს მსგავს, მაცხოვარი აკეთებს სიკეთეს. ანუ შენ იმის თესლს თესავ, სიკეთის თესს და მე შენ ყოველივე მოგეცეს. თავდაპირველად ეძიებდე სასუფეველსაც, სადაც მე ყოველივე შეგეძინო თქვენ. აი ამას ნიშნავს და თუ ჩვენ აი ამ სწავლებას, იმიტომაც არის ეკლესია საჭირო, ზოგს ეკლესია გონია, ნუ რაღაცა რა, ასე ვთქვათ, მიხვალ იქ, ან შეხვალ, ან არ შეხვალ, ან უბრალოდ შეხვალ და სათელსათებ, არა, მერწმუნეთ, ეკლესიას რას ისეთი სიღრმეები გააჩნია, იმის მიასეც და მიათასეც ვერ ვფლობთ ჩვენ იმ სიღრმეებს. საოცრება. აი ამიტომ არის ერთადერთი გადარჩენის ადგილი, ერთადერთი ცხონების ადგილი არის ეკლესიურობა და ეკლესიური ადამიანი კარგი ინჟინერი იყავი, კარგი მშენებელი იყავი, კარგი ჟურნალისტი იყავი, კარგი არქიტექტორი იყავი, ვინ გიშლის? თუ ესე არ იქნება, ნუ შემწევა არ იქნება ღვთისაგან და არავინ არავის არების არუშის, კი ბატონო გააკეთე ცუდი, მაგრამ ისევ შენ დაგაკლდება და ისევ შენ ჩაიგდებ საშინელ მდგომარეობაში შენ თავს. იახლა წეღა რო ახსენეთ, რომ ჩვენს უკან ამ დგომზე უნდა ვიფიქროთო. მე უფრო რა მაინტერესებს, რატომ ადამიანები მის სიტყვაზე ცუდად ექცევიან მეორე ადამიანს, ან განიკითხავენ, ან ეკლესიას განიკითხავენ, ან ნებისმიერ სხვა ადამიანს ოცა ცუდად ექცევიან. ამით ხო მათიანებით ზიანდებიან. კაი, ის რო ზიანდება, ვისაც ცუდად იხსენიებს სიტყვაზე ეკლესიის წევს, ან ვიღაცას ხვას, ან ვიღაცას უშავებს, ეგ კაი, მისთვის რო საინტერესო არ არის, გასაგებია, მაგრამ იმაზე ხომ უნდა დავფიქრდეთ, რომ ჩვენ რო ცუდს ვაშავებთ, ჩვენ ხო არ გვეხება ეს მარტო, ის ხო ჩვენიანებს გაწუდება, მერე რო ვიტყვით, რომ ვიღაცა იტყვის, რომ აუ ეს ან სად გაიზარდა, ან ამის ირგვლივ ნახეთ, აი ამაზე რატო არ ვფიქრობთ? აი შეიძლება მე რაღაცა გამაჩნდეს, მაგრამ ხომ უნდა ვიფიქრო იმაზე, რომ ეს შემდეგ რას დააზიანებს, ხო? იმიტომ აი როგორც მე უფრო სიტყვაზე თქვენ შავხესიროთ ეპისკოპოსი ბზანდებით, მაგრამ თქვენ უთხილებით იქ სასულიერო პირები ვინც გყავთ, ხო? თქვენ შეიძლება რაღაცა გინდოდეთ, მაგრამ ვერ გააკეთოთ, იმიტომ რომ თქვენ ეს პატრიარქი არ გაძლევთ ამის უფლებას, იმიტომ რომ იმას ითვალისწინებთ იმ სასულიერო პირებს და ასე შემდეგ. ესე ხო ჩვენც უნდა გავითვალისწინოთ, რომ როცა სიტყვაზე ვიღაცა შეიძლება ცუდი თქვა, ან ცუდი გაუკეთო იქ ეკლესიას ან რაღაც, ჯერ რატომ უნდა გაუკეთო? აი სიტყვაზე გინდა რომ დაუშავო ვიღაცას. აი ამ დროს რატო არ ითვალისწინებენ და როგორ უნდა გავითვალისწინოთ? იმიტომ რომ ჩვენ რომ მაგალითად მე რომ გავითვალისწინო ის რომ დედაჩემი სიტყვაზე ამის გამო იტირებს, ეხლა მე რომ აქ ცუდად მოვიქცე, არასდროს ცუდად არ მოვიქცევი, მაგრამ ამ ადამიანებს არავინ არ აინტერესებს და არაფერი და
მერე როგორ დავიჯეროთ ის რომ ეკლესიას თუცა განიკითხავენ, რომ ეკლესიისთვის კარგი ვიყავთ. მერე ამბობენ რომ აი მე იმიტომ განვიკითხავ სასულიერო პისო, მისთვის მინდა კარგი, მაგრამ შე დალოცვილო როცა შენი ოჯახის წევრი არ გადარდებს, ისე ცუდად იქცევი. მე როგორ დავიჯერო იმას რომ მე გადარდებ, როცა მე განვიკითხავ, ხო? აი ამ შემთხვევაში მე უფრო აი მინდა რომ თან ხალხმა გაიგოს ის რომ აი ეს ადამიანები ტყუიან, ეს ადამიანები ვინც ცუდად იქცევიან ამ შემთხვევაში და კარგის ნიღაბს ირგებენ. და შეიძლება რომ მე უფრო აი ამასთან დაკავშირებით თვითონაცო დააფიქროთ ისინი რამე უთხრათ ისეთი აი ბავშვი რომ დაიბადება მას დედამ უნდა მისცეს ძუძუ და უნდა მოაწოს და უნდა აღზარდოს შვილი და საკვები უნდა მისცეს სკოლაში რომ იყავს ბავშვი მე მიყავს რომ განათლება მიიღოს უნივერსიტეტში და ინსტიტუტში მიდომედის ადამიანს რომ მისი ცოდნა გაღრმავდეს და კიდევ უფრო ზემოთ წავიდეს. ხოლო ეკლესია არის სულის ხსნისა და გადარჩენის ადგილი. ჩვენ ეკლესიაში თუ არ მივედით, გიორგი, ვერ გავიგებთ მაგას. ესე იგი ჩვენ რას მაგობთ? წავიდეთ ეკლესიაში და ეკლესიის სწავლებაში შევიდეთ. ეკლესია იმდენ რამეს გვასწავლის, ჩვენ იმდენ რამეს გვასწავლის, ისეთი თებილი და აი როგორც გულზე მალამო მოედება კაციზმს, აი ჩვენ როცა აი რაღაც გარკვეულ ბრძოლებში ვართ, გაღიზიანებულები ვართ თუ რაცა უნდა მოხდეს, ჩვენ ვიცით რა უნდა წავიკითხოთ, რის შემდეგაც ჩვენ დაგვამშვიდებს წმინდა მამის რჩევა დარიგება. აი ესეთ რაღაცებს ისწავლიან ისინიც. თუ ვერ მივედით ეკლესიაში, აი როგორ არ გამოვა, ვერ გამოვა ის. აი მე მაგალითად სადამ წავიდოდი ეკლესიაში, ხომ მქონდა ჩემი ახალგაზრდული წები, ვცელკობდი თუ ამას თუ იმას ვაკეთებდი თუ აშავებდი, მერე კი იყო ეს რაღაც გარკვეული წილად, ეს ცოდვას კი აქვს რაღაც გარკვეული ხიბლი და სიამოვნება, მაგრამ მერე გაწუხებს. ხოლო სიკეთის ჩადენაში ნარაზო საერთოდ არ გაწუხებს. ესე იგი, ამით უნდა განასხვაო. ესე იგი, ის არ არის სწორი, არ არის კარგი. დღევანდელი დღიდან გამომდინარე, ჩვენ ცოდვას უნდა უწოდოთ, რომ ეს არის ცოდვა. და შენ თუ გაგარჩეული ცოდვა, კი ბატონო, თუ არ გინდა რომ მოინანიო და გააგრძელო, არავინ არ გიშის. თუმცა გირჩევ რომ თქვა მოხვიდე და მოინანიო. და შენ ცოდვას რომ ამართლებ, ეს არ შეიძლება, ეს სწორი არ არის. მაშინ შავზე უნდა თქვა თეთრია. მაშინ ახალ აი მაგათად ახალი საჭამადე, ახალი ხორცი და აყროლებული მძორი. მათ შორის ხარი განსხვავება. აი ესეთი რაღაცა გახლა ცოდვასა და მადლ შორის. და თუ ადამიანი აი თუ არ ხსები ანტონ დიდი ბრძანებს აღარ მახსოვს. თუ კი რომ ადამიანმა ერთხელ მაინცო შეიგრძნო და დაინახა ქრისტე და შეუშვა გულში, მერწმუნეთ რომ ის აღარასოს გულიდან აღარ გამოუშვებს მას. იესო არის სიყვარული. და აი მაგალითად თუ ჩვენ აი ამ სწავლებაში შევალთ და აი ამ ასე ვთქვათ დავიწყებ სულიერ ცხოვრებას, გაგვიხსნის ღმერთი და უფრო მეც მოგცეს ვიდრე გგონია. და მეტო ვიძახი მე რომ აი ძალიან რთულია როცა ადამიანი არ არის სარწმუნოებაში, ეხლა ეს როგორ უნდა დავამტკიცო, აი რა რით უნდა დავანახო? ხო უნდა გამომყვეს. მე ვარ ეპისკოპოსი, ხო, მღვდელმთავარი. მე მომყვება მღვდელი, მღვდელს მოყვება თქვათ მრევლი. ჩვენ ეპარქია. და ეს ყველანი ჩვენ ვიკრიბებით. ეკლესია არის მართლმადიდებელ ქრისტიანთა შესაკრებელი ადგილი. სადაც ბრძანდება სული წმინდის მადლი, სული წმინდის მადლი წარმოგიდგენიათ. სადაც ყოვლად წინა საიმარ ღმერთის მადლია. სადაც საზიარებელია ხორცი და სისხლი, საკურნებია სული და ხორცი და მარადიული სიცოცხლისათვის. თუ ეს შენ არ მიხვედი, არ შეიგრძე, არ მიიღე გულითა და სულით, ჩვენ აქ ერთი მომენტი არის, ზოგჯერ იძახიან, აი მე დაურკოლდი იმ მღვდელზე. ეხა აი სიტყვაზე ვიძახი. Ну ადამიანები ვარ, შეიძლება რაღაცა მე შემიშალა, ხო? 5000 სიკეთე რო თქვა გავაკეთე, ერთხელ მეც წამოკარი ფეხი და დავეცინდა დამსაჯოდო და გადამე. მეც ადამიანი ვარ. მაპატი და შენდობას ვიტყო თუ კი ვინმე სულ სამი წენებია. ჩვენი ამ შემთხვევაში როგორია? ჩვენი ერთი წუთით უკაცრად დავამთავრებ. შეიძლება შეეშალოს როგორც ადამიანი არავშავს. აპატიოთ, იმიტომ რომ რამდენი ცოტა გაპატიაში. კარგი თუ არ გინდა იმასთან მისვლა, სხვასთან მიდი. ეხლა ვიღაც ისო არ მომეწონოს მე პიროვნება. ექიმი, მაგალითად, სამედიცინო პერსონალი. ეკიმი, სამედიცინო პიროვნება.
ეს უნდა ხო დაუპირისპირდება. ხო, დაუპირისპირდება რა. ესეც ყოფილა, თქვა, მივედი კბილის ეკიპთან, არ მომეწონა ის ეკიპი, წავედი სხვა ეკიპთან. ეს ხო ჩვეულებრივი რამეა. აი ეს არის სისუსტე გვაქვს მე-21 საუკუნის ადამიანს. ესე მაგალითად შუა საუკუნეებში სარწმუნო უფრო ძლიერი იყო და ესე არ იყო. აი დედა ღვთისმშობელი შეიყვანეს საკურთხეველში. დედა ღვთისმშობელი შეიყვანეს შაბძანეს საკურთხეველში. და არავის არ განუკითხა ის, ეხლა რაღაც გოგო შეიყვანო საკურთხეველში. მოორწუნე თუ უორწმუნო თუ რაც ქვია, თოკი ვინმეს ესე იგი უხარია განკითხვა და უხარია რამე სხვათა ცუდის თქმა, ჩათვალეთ რომ საშინო მდგომარეობაში აღმოჩნდება ის. ესე იგი რა მაქვს ხედულობაში? ეს რასაკვირველია ხვთით იყო დაშვებული და არ მინდა ესე გავაუბრალო ეს საქციელი, თქვათ ეს სასწაული. მაგრამ მე ვიძახი მაგალითის და მიხედვით. აი მაგალითად რაღაცა შეიძლება ჩვენ კიდევ ესე საუბროთ რომ ოძღარმა თქვათ ისე ვერ ვერიყო იმოწოდების სიმაღლეზე რომელიც შენ გინდა. მოწოდების სიმაღლეზე დავარგეთ. ვერ ან თქვათ შენ ფიქობ რომ არ დამაკმაყოფილა, ხო? დიახ. სხვა მოძღვართან შეგიძლია მიხედვით. ამით შენ ნუ იჭრი გზას, ამით შენ ნუ ღმერთს ნუ კარგავ. ნუ ღმერთს ნუ კარგავ მაგის გამო. შენ ნუ ამმართლებ შენ თავს და ნუ ამტყუნებ მას. იმიტომ რომ მოსე წინასწარმეტყველს უთხრა რომ წადიო და აკურთხე აარონიო და ძმადი მისდი, იმიტომ რომ მოსე წინასწარმეტყველი ახლა 200,000 და 300,000 კაცს როგორ მიიღებ დამდენ ასარებს და შევადარიგებს. ანუ განამრავლა სამღვდელო დასი რომ მისაწვდომი უფრო ადვილად ყოფილიყო მოძურებთან. ახლა რომ აი მაგალითად დადექი და მე7-ასე ხარ თქვა ვიღაც წმინდა მამასთან, ანუ სტარესთან მიდიხარ, ან მოძღვართან ნებისმიერთან. და აგერ უცებ 20 მამაო გამოვიდა და რასაკვირველია გამობძანდა და ეს ხალხი ხო გადანაწილდება და დროც უფრო შემცირდება მასალ მიმართებაში. ჩვენ თავი არასდროს არ უნდა გავიმართლოთ. აი ეს არის ჩვენსა და ჩვეულებრივ ადამიანს, ესე იგი მორწმუნესა და არამორწმუნეს შორის ეს გასხვავება ჩვენ ვინ არიათ? შენდობას ვიტყვით, აღიარეთ, რომ შენდობას ვიტყვით, რომ ეს მე მომივიდა. და მაპატიოს მეთვა და თქვენს მაპატიეთ და ის არ იძახის ამას და უფალი ბძანებს რომელსაც ვინც იტყვის შენდობას მიიღებს ის შენდობას ვინც არ იტყვის არა ორი აბაზაკი მაცხოვრის მარჯვ და მარცხი ჯვარცმუნდი ერთი შეინანებს და მაცხოვართან ერთად პირველი შეარდებს სასუფევლის კარს ის არ მოინანებს და რასაკვირველია სამწუხაროა, მაგრამ ვიცი რომ ენანიებს ის ვერ. აი როგორ შეეძლოთ მე უფრო პატიება, ძალიან რთულია, როცა რა არის ეს ადამიანის სუსტია საერთოდ და გარკვეულწილად ვიღაცას რაღაც რო არ პატიობ, მასზე ზემოდგე ხარ, იმიტომ რომ ის დამნაშავეა, შენ ამ წამს არ ჩახარ დამნაშავე. აი ამ შემთხვევაში როგორ აი ჩვენ რა გვეზარება, იცით ამ შემთხვევაში მე რა დასკვნას გამოვიტანე, რომ სხვა ადამიანის მდგომარეობაში შესვლა. აი მის მდგომარეობაში იმის გათავისება, რომ ძალიან ადვილად გამიკითხავს ხოლმე, რომ მეთქი ეს, მაგრამ მე იგივე სიტუაციაში უარესად მოქცეულობა, რომ მეთქი ეს როგორ მოიქცა და უცბად იგივე სიტუაციაში ბევრად სხვანაირად მოქცეულობა. აი ამ შემთხვევაში ჩვენ გვეზარება, რომ ის როგორც ჩვენ შვილი, მშობელს ხო ვიცავთ ხოლმე ყველგან, რაც არ უნდა ცუდი იყოს, მაგრამ აი სხვას არ დავიცავთ, გავთელავთ, არ ვაპატიებ და ასე შემდეგ. იმასაც, რასაც ჩვენიას გაუტარებთ, სხვას არ გაუტარებთ. თუნდაც სასულიერებულზე რაღა დაგიშილები არიან, რომ აი ეკლესიის შეამსიაში მყოფ ადამიანზე, არა მარტო სასულიერებულზე, აი ეკლესიურზე არიან დაგიშილები ეს. ძალიან ცუდია ეს, ისე მათი თავის ატეხია, თორე იმ ეკლესიურს ხვალე ღმერთი მიხედავს და ღვთისშვილები არიან და უბრალოდ უნდა იყოს ღირსეული, ხო? ამ შემთხვევაში და ჩვენ უნდა დაუდგეთ მათ თუ რაღაცა წაიქცნენ, უნდა დავეხმაროთ ხო ამ შემთხვევაში. თუ შეიძლება მე უფე, აი იმ ადამიანებს რას ურჩევთ, იმიტომ რომ ამ ცოდვის ტარება არის ურთულესი და უმძიმესი, იმიტომ რომ დღე და ღამე იჯდე იმისათვის, რომ ვიღაცას რაღაცა ნაკლი უპოვო და შენ ამ ნაკლით მეરે გაიხარო და შენ განიმტკიცო ის, რომ აი მე რა მაგარი ადამიანი ვარ, მე არ ვაშავებ და ის აშავებს. ძალიან რთულია ვიღაც ნაკლისებრ, იმიტომ ჩვენ რო ჩვენ თავს ჩავხედოთ, ვერასდროს ვერ მოვიცლით სხვისი ნაკლის მოძებნა. გასაკვირველია, დრო აღარ დაგჭება. დროც აღარ დაგჭება, ჩვენ თავს ვერ მივხედავთ. საკუთარ თავში იმდენი საშინელება არის დამალული და დაფარული მაგის ძება, რომ ჩვენ დავიწყოთ, ჩვენ დრო აღარ დაგჭება სხვა ადამიანის განკითხვისა.
ეს არის სულის ვარჯიში. სული უნდა სულ ვარჯიშობდეს, ასე ვთქვათ, სიმდაბლისაკენ. სული, აი, ახსარება შეიძლება მიხვიდე, გიორგი და ჩააბარო როგორც ლექსი, აი როგორც აბა мама უწოდები ასე მიხვიდე ესეა რომ. ანუ როგორც თქვი, ისე მიიღებ მადლს. და იქ ხო წერი არა, არა საჟელად, კინა დასაჟელად. შეიძლება ზეარება დასაჟელადაც კი და საჟელადაც კი მიიღო. ხოლო შენ თუ მოუწოდებ შენ თავს სინამდვილისაკენ და განიცდი და ცრემლიც კი მოგდის შენი ცოდების გამო, შენი სული აი როგორც უდაბნოში დააბკურებ, აი რაღაც მცენარეს და ის წყალი გაიხარებს, ის მცენარე წყალსო დააბკურებ, აი ესე სულიერება უდაბნოში ესე გაიხარებს და თამდაბლობა შენში, როცა შენ სინანულით ამბობ აღსარებას და განიცდი. როცა მე განვიცდი ჩემსას, მაშინ შენს მიმართაც მოწალეგული მექნება. იმიტომ რომ მე ხო ვიცი უკვე მე რა დავაშავე და რა მტკივნეულია ეს. და მეწოდები შენს, იმიტომ რომ შენ შეიძლება დაისაჯო. მე მოვალ შენთან, გვერდში დაგიდგები. მატერიალური იქნება თუ სულიერი იქნება, პირველ რიგში მაინც სულიერი. და გირჩევ რომ მოდი ესე კი რა ესე ჯობია. და აი ამით ხდება ადამიანის გვერდში დგომა და დახმარება. ხოლო ადამიანი რომელიც არინანიებს, ანუ შენი სული ისეა დავარჯიშები რომ უკვე სხვაზედაც ისე განიცდი როგორც საკუთარ თავზე. აი წარმოიდგინეთ ერთი წუთი ბერი რომ ხდები, უკვე შენი мама, შენი დედა არის ყველა. შენი ძმა, შენი და არის ყველა. შენი შვილი არის უკვე ჩემი დედი, ჩემი აი როგორც ოჯახის წევრებზე. რასაკვირველია ეს უდიდესი მოყვასია და შენი ოჯახის წევრია, მაგრამ უფალი გეუბნება რომ ამის გარდა ისიც შენია. და ეს ჩვეულებრივი ადამიანმაც უნდა გააკეთოს. და თუ შენ აი ესეთ მდგომარეობაში ხარ რომ სხვისი ჭირი, ღობეს ჭირი, ესე კი არა, ანუ იმას რომ ეთკინა, შენს გეთკინა, მაშინ შენც და ისიც წესერ გზაზე გიხარ და უკვე სხვის მოსაქცევად მიდიხარ. უკვე სხვის გადასარჩენად ფიქრობ, გადარჩენას ფიქრობ. გიხარ უფალს. დიახ, ამ საქციე. დიახ. ხოლო როცა კი შენ არ გენაღოლება, აი ახსარებას არინანიებ, არ განიცდი იმას, რაც უნდა განიცადო, ის, ესე იგი, შენი თავი არ გენაღოლება და ის მithumetes არ გენაღოლება. ის მithumetes შენთვის არავინ არ არის. რამდენჯერ ყოფილვართ ესეთ ხასეთ თავი დამანები, თქვა რაღაც არ გამაგონოთ, ხო ყოფილი ეგეთ შემთხვევები რა. ეხლა სულ ეგრე რო იყო. შეიძლება ეგრე მოხდეს, მეც ვიყო და მე ენაზე ვიკმინო, ან რაღაც ვიფიქრო ღმერთო ეს ამომივიდა. ეს არ შეიძლება. ანუ ამას უნდა დავარქოთ, რომ ეს არ შეიძლება. ხოლო შენ როგორ შენ თავზე ზრუნავ, ესე თუ იზრუნებ შენს მოყვასე, შენს ბედნიერი ხარ და ისიც ბედნიერია. და აღარ დაგემართება ის, რომ სხვაზე არ ფიქრობ, ესე იგი საკუთარ თავზეც არ ფიქრობ. ხოლო წმინდა მამები გვეუბნებიან, ერთხელ ესეთი ახსნა იყო, განკითხვა კარგია, სანამ ბოლოში ჩავედი, სანამ ესეთ მეთქი განკითხვა კარგი როგორ არის, საკუთარი თავისა. იქვე იყო დაწერილი ქვემოთ რომ ხოლოდ საკუთარი თავისა განვიკითხოთ საკუთარი თავი, რამდენიც გინდა შენდობას ვიტყვი, ცოტა ეგრულ სიტყვას ვიტყვი, გავასალაშინოთ, რაც შეგვიძლია, რაც მაქსიმალურად ვეცადოთ, არ დავზოგოთ საკუთარი თავი, რომ ამ პარტავნებამ არ ზძლიოს ჩვენში ასე ვთქვათ თამდაბლობასა და სინამდვილეს. მართალია ზძლევს, მართალია ჯერჯერობით ისე არა ვართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ უნდა გვიხაროდეს, რომ ცუდი ჯობია კარგს. ეს არ უნდა ვაღიაროთ პირიქით. ცოდვა და ცოდვის რასაც კივილი უნდა გქონდეს ხო? და რას აკეთებდნენ წმინდა მამები? წმინდა მამები აკეთებდნენ იმას, რომ თავის ლუკმა პურს სხვასაც უყოფდნენ. აი შემოსავალი რაღაც 5 თუ 10 გროში იქნებოდა, წავიდოდნენ და ურიგებდნენ მათხოვრებს და მიუსაფართ. და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ამას აკეთებს დღევანდელ დღეს.
მეორე ეკლესიასთან არსებული არის მიუსაფართა. ეხა აუცილებლად მინდა აი ბოლო 3 წუთია მე. დიახ, შენ და იქ ძეგლის ბავშვთა სახლს მინდა შევეხო, სადაც რომელიც თქვენ დიახ და რამოდენიმე ათეული ბავშვთა სახლია, მაგრამ ისა მოვიკითხო მინდა ის ადამიანები, რომლებიც ავი დედაოს ძალიან დიდი მადლობა იმისთვის. დედა მარიამ დასაგურელი წლების განმავლობაში და ეხლა ის თუ იტყვით მე უფრო და მოკლედ იქ საოცარი რაღაცები ხდება და ძალიან დიდი მადლობელი ვარ თქვისა ყველაფრისათვის. მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით ღვთის დიდი ნებითა და განგებით ეკლესიაც აშენდა გიორგი თაცმიდელისა და ასევე მონასტერიც და მიუსაფარი ბავშვები არ მეყარს ეს სიტყვა ჩვენი შვილები ჩვენი შვილები არიან და ჩვენი ძმის და დიშვილები არიან თავს არ გრძნობენ და ჩაგრულად პირიქით ძალიან გარეძობენ თავს სასწაულები ეკლესიური ცხოვრებაც აქ გარკვეულწილად მატერიალური შემოსავლიც არის შემოწმებიდან გამოდინარე და ეს სახლი რომ არ ყოფილიყო რამდენი ახალგაზრდა დაიღუპებოდა რამდენი გადარჩა რამდენი გადარჩა დაჩინა და ბევრი სასულიერო პირიც ყავს რა საკვირველია ბევრი სასულიერო პირიც რომლებიც ავიცი და მადლობა მადლობა თქვენ მე უფრო ამას წინათ გახდით იქ ჩემ მეგობრები არიან ისა რა ქვია ჯარის კაცები იყვნენ ამოსული არ შემილია რომ არ მოვიკითხო ამ ხელა ხალხი რომ რა ვიცი ესე გახარებულები იყვნენ რომ ესეთი თაობა ესეთი ხალხი დახვდათ იქ რომ თვითონ თან ჯარის კაცები ხო იმის მოყვანილიანი წესრიგის და თვითონ როგორ დაეხმარენ ქართული ჯარს აუცილებლად აქედან მოვიკითხა აი ბატონ ირაკლი ჭუმბურიძეს რომელიც ინიციატივაც იყო ეს ყველაფერი არაჩვეულებრივი ადამიანი რომელიც აი უამრავ სიკეთეს აკეთებს და აი ეკედა რა ვიცი კიდე ვისაც შეგეძლებათ ადით უბრალოდ ნახეთ ეს ადამიანები აი მეორე დღის იმედს დაგისახავენ ვინც უიმედოდ ხართ იმ ადამიანებს იმედი გეკრებათ მე ხვალდე დღისა იმიტომ რომ ამ ადამიანებს იმის მეათასედი პრობლემაც ოქონდეთ, რასაც თქვენ დაარდობთ და იმაშოვით ბედნიერი იქნებოდნენ ალბათ და იცოდეთ რომ არიან ისეთი ადამიანები რომელთათვისაც თქვენი პრობლემა შეიძლება სანატრელიც იყოს და ასე რომ არ ინერვიულოთ ხოლმე კიდე ამასთან დაკავშირებით მინდა თქვა და დაგვლოცე მე უფრო ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისაც ვიციო რაღაცა გარკვეული ლენტი გავჭერი იმისა რომ პირველად ზანდებით ეთერში და მადლობა ამისაც ჩვენთან ხართ პირველად ესე რომ აი ჩემთვის ხართ უბრალოების და ადამიანობის მაგალითი და მადლობა იმ ეკლესიას რომელიც შვილის თქვენ ზანდებით იმ უწმინდეს რა თქმა უნდა იმ სასულიერო პირებს ვინც თქვენთან ერთად არიან კიდე და მადლობა დალოცოს ყველა შენდობა მინდა თო ყველას და მეც მინდა ყველას მიცი შენდობა და თუ გინდა განგვიკითხავს ღმერთმა შემოდოს და ეკლესია და ღმერთი ენახოთ მეც მე არაფერს არ ვიტყვი. ძალიან გახაროთ ღმერთმა. ძალიან დიდი მადლობა მე უფრო დიდი მადლობა. ყველაფრისათვის იმისათვის რომ ხართ ჩვენი რა ვიცი ჩემთვის უბრალოდ მიზეზი ხართ იმისათ რომ რატომ არ უნდა ვიყო ამაკი რა რომ გავხედავ ხოლმე რომ მე უფრო ესეთია მეთქი მე რა უფლება მაქვს და ძალიან დიდი მადლობა თქვენნაირები ამრავლოს ღმერთმა ძალიან ბევრი ხართ ეკლესიას ჩემ და სასიხარულოდ და მიხარია ეს ყველაფერი და ბედნიერია ის ერი საერთოდ და ის ქვეყანა რომელსაც ესეთი უბრალო ხალხი მიუხედავად მისი მათი სტატუსისა და მდგომარეობისა არიან უბრალონი და ის ადამიანები რომლებიც აი ესე გვითავისებენ ჩვენ და ესე გვიხალისებენ და გვილამაზებენ ცხოვრებას მე უფრო მიქაელის თაოსნობით რა თქმა უნდა და დიდი მადლობა ამისათვის მე უფრო ერთი სიტყვა უნდა გარათქვარებთ არ შეიძლება გიორგი რასაკვირველია ძალიან ძიმე პერიოდი გადაიტარა საქართველოს და მე პირველ რიგში მადლობას შევწერა უფალს და საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას მისი უწმიდესობის მეთაურობით რომ საქართველოში ეს ყველაფერი ღვთისმშობლობით რომ არ გამრავდეს ეპიდემია და რასაკვირველია ექიმებს და ყველა ადამიანებს ვინც მიიღებს ის მიიღებს მონაწილეობა კაი ხრი ძალიან დიდი მადლობა მე უფრო ამისათვის ხვალ ორის ნახევრისათვის დაგიბრუნდებით მე უფრო იოანე გამრეკელი გვეყოლება სტუმრად აუცილებლად გადმორთეთ ორის ნახევარზე მე გახდით გიორგი დარასელია ფონდი ერთობა შეგიძლიათ მოიწონოთ და მე უფრო მიქაელი სადაც ზანდებოდა და ყველა ის დანარჩენი გადაცემები დევს იქ Facebook გვერდზე კარგად ზანდებოდეთ დროებით ხვალ ორის ნახევრისათვის დაგიბრუნდებით მე უფრო მადლობა კიდევ ერთხელ დაგვაცხოვრეთ Thank you.